იაპონელები ოხერი ხალხია. აი ცენტრში უმიზნებ და ნუ ყვითელში გავარტყი სამივე და. აბა ერთს მევისვრი. აი, ტყუიები დამთავრდა. მოდი, მივიდეთ. მოდი, მივიდეთ. და ესე იგი 1 2 3 4 5 6, აქ ორი ტყუია მოხვდა. ტყუია. და ერთიც დაბლა წამივიდა, ჩაკვრა გავაკეთე. მოკლედ, ამის მუღამი არის ძალიან მაგარი რა, ბატონო დავით. ამას ეხლა მე გაგიტენი და რამოდენიმე ტყუია შენც გასული. კარგი. კარგი? კარგი. დავიმასწორო ტყუიები სად არის მოხვედრილი. პნევმატური იარაღი შეგიძლია ბავშვს ასწავლოს, მაგრამ ეცადეთ რომ ყარმეტალს არ ამითი მიეჩვევით რომ ბავშვს მიაჩვევთ იარაღს და იარაღის კულტურას. ეხლა არ მითხრათ ბავშვს იარაღი რაში ჭირდება, ჭირდება, გაიზრდება და ათასი უბედურობა ხდება ხოლმე ქვეყანაზე რა და.